თუ დავაკვირდებით საქართველოში ბოლო ათწლეულში გამართულ საჯარო ფართომასშტაბიან დისკუსიებს და დებატებს ლგბტ საკითხებთან დაკავშირებით, დავინახავთ, რომ საუბრის მთავარი თემა არასოდეს არ ყოფილა ლგბტ ადამიანების სიღარიბე. ან ის თუ რა განაპირობებს მას, ან რა ფორმებს და სიმწვავეს იძენს ის ლგბტ და ქვიარ ადამიანების ცხოვრებაში. ქვიარ ადამიანების უდიდეს ნაწილს მუდმივად უწევს ცხოვრება ორი არჩევანის გზაგასაყარზე. ერთი არის, რომ გაამხილოს საკუთარი იდენტობის შესახებ, საკუთარი სექსუალური სურვილების შესახებ, ან დაიმალოს. გამხელა შემთხვევათა უმეტესობაში იწვევს ოჯახის მხარდაჭერის დაკარგვას, ძალადობისა და სიძულვილის ობიექტად ქცევას, რის შემდეგაც ადამიანებს უწევთ იცხოვრონ ყოველგვარი მხარდაჭერის თუ დაცულობის გარეშე. ოჯახები საქართველოში ხო არის გადარჩენის ერთ-ერთი საშუალება? ანუ სექსუალური ორიენტაციისა და გენდერული იდენტობის შესახებ გამხელა პირდაპირ არის დაკავშირებული იმასთან, რომ კიდევ უფრო მეტად ღარიბი შეიძლება გავხდეთ. მეორე არჩევანია დაიმალოს, ითამაშოს ის ადამიანი, რომელიც რეალურად არ არის, რათა როგორმე გადარჩეს ფიზიკურად. დღეს თემში არის ძალიან დიდი პრობლემა. ადამიანთა უმრავლესობა ან უსახკაროა, ან მუდმივად ეძებს საცხოვრის. ეს თავისთავად განაპირობებს იმას, რომ შეუძლებელი ხდება მაგალითად დაგეგმო ცხოვრება, დაგეგმო განათლების, როგორ მიიღებ განათლებას, ან აწყო კარიერა. განწირული ხდებით იმისთვის, რომ ჩავრჩეთ არასტაბილურ, არაფორმალურ სამუშაო სფეროებში, პრეკარიატულ სპირალში ვეჩხირებით. ეს პროცესი არ არის მხოლოდ რაღაცა საცხოვრებელთან და ისო მატერიალურ პირობებთან დაკავშირებული ამბავი. ეს ემოციურადაც ძალიან რთულად გადასატანი და ღირსების შემლახავი ფენომენია. ყველანი ღარიბები ვართ, ძალიან ცოტა ადამიანის გარდა, რომლებიც არიან პოლიტიკოსები და ბიზნესმენები. სიღარიბის ტკივილი ცდება მატერიალურ სიდუხჭირეს. ის არის რაღაც ძალიან მძიმე ემოციური გამოცდილებაც, იმის გამო, რომ დაკავშირებულია სირცხვილის განცდასთან. ღარიბი ადამიანების უმრავლესობას განუწყვეტლივ ცხვენიათ იმის, რომ ღარიბები არიან და არ შეუძლიათ საკუთარი მოთხოვნილებების დაკმაყოფილება დამოუკიდებლად, ან საზოგადოებრივი მოლოდინების გამართლება ფინანსური შემოსავლების ან სხვა ტიპის რესურსების ნაკლებობის გამო. ეს მაშინ, როდესაც მედია თუ პოლიტიკოსები სიღარიბეში ისევ ღარიბ ადამიანებს ადანაშაულებენ, თუ კი საუბრობენ და ზარმაცებად მოიხსენიებენ მათ. ყველა ჯგუფზე სიღარიბე შეიძლება განსხვავებული ეფექტები ჰქონდეს, განსხვავებული ტიპის სიმწვავეებს წარმოშობდეს და იმისთვის, რომ მივაღწიოთ საყოველთაო თანასწორობას, ამ ყველა ჯგუფის გამოცდილება უნდა იქნეს გაგონილი, მოსმენილი, გაზიარებული და მათ საჭიროებებზე უნდა აიგოს შემდგომ სიღარიბის დაძლების ყველა პროექტი.